საღამოში დაბისა ტელეკომპანია გურჯაანის სტუდიიდან ახალ ამბებს ნინო სამნიაშვილი გაგაცნობთ. კახეთში თოვს, რა ვითარებაა გზებზე და რას პროგნოზირებენ სინოპტიკოსები? ზიარის მონაკვეთში არის რამოდენიმე უბანზე თული მდგომარეობა. ბექაიზები ზათლობ და გავწმენდათ მძრობას აჩავკეთოთ. რეგიონში სეზონური გრიპის რაოდენობა მიმატა, ამბულატორიებში პაციენტების მიმართვიანობაც გაიზარდა. როგორია სტატისტიკა და რა სიფრთხილე მართებს მოსახლეობას იმისათვის, რომ გრიპი თავიდან აიცილოს? ჩართვა საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრის კახეთის განყოფილების უფროს ნელი ხიზანიშვილთან. პარლამენტმა 2017 წლის სახელმწიფო ბიუჯეტი დაამტკიცა. როგორ გადაანაწილეს 11 მილიარდი და რა პრეტენზიები აქვთ გურჯაანში? რა ვერ გაითვალისწინა ხელისუფლებამ? ჩადებული იყო თუნდაც რაღაცა დაწილობრივი მაინც იმ სოციალურ ფენაზე პენსიების მომატება. სკრულისკენ მიეკანებით შვილო. ხო და პენსიონერები, ვისაც პენსია გვაქვს. გვაქვს 180 ლარი, არაფერი არ არის. პროდუქტის ეტიკეტი და მომხმარებლის პრეტენზიები. რამდენად სანდოა ინფორმაცია, რომელიც პროდუქცია დატანილი და რას უნდა მიაქციოს მომხმარებელმა ყურადღება სურსათის შეძენისას, ან ვის უნდა მიმართოს უფლებების დარღვევის შემთხვევაში? ეთერში ტელეკომპანია გურჯაანის მთავარი საინფორმაციო გამოშვება. ტელეკომპანია გურჯაანის ახალი ამბების განმეორებით ნახვა ხვალდილის საათზე შეგეძლებათ. გარდა ამისა, ტელეკომპანია გურჯაანის გადაცემები და სიუჟეტები შეგძლებთ ნახოთ ჩვენ საიტზე გურჯაანი TV კომასე ფეისბუქის გვერდზე. მოგზავნეთ ქართული შრიფტი ტელეკომპანია გურჯაანი გუყურეთ სილკნეთზე, მაგთისაცა და მაი ვიდეოზე. წუხელმოსული თოვლის გამო შეზღუდვებია ზიარსა და ჭერემში. გურჯაანის მუნიციპალიტეტში აცხადებენ, რომ გზებზე ტექნიკური მარილი იყრება, თუმცა მაღალმთიან სოფლებში გადაადგილება მხოლოდ მაღალი გამავლობის მანქანებითა და ჯაჭვების გამოყენებითა შესაძლებელი. ინფრასტრუქტურის სამსახურის სპეციალისტის ინფორმაციით, გამგეობა ზამთრის სეზონს მომზადებული შეხვდა. შეძენილი აქვთ ტექნიკური მარილი და ქვიშა. ზიარის მონაკვეთში არის რამოდენიმე უბანზე რთული მდგომარეობა, სადაც ახლა მიმდინარეობს ტექნიკური მარილისა და ქვიშის გაშლა. მინდა შევახსენო აქეთ მოსიარულეებს, რომ მოსურების საწინააღმდეგო ჯაჭვები გამოიყენონ, ისინი უეცდებიან გადაადგილებას ზიარის მიმართულებით. ჭერემში იქ ვინცაც ცხოვრობენ, იქ მაცხოვრებლებს აქვთ მაღალი გამავლობის ავტომანქანები და იქ სირთულეები არ არის, მაგრამ მიუხედავად ამისა, დიდი თოვლის საფარის შემთხვევაში გრეიდერი ხდება ხოლმე იმის გაწმენდა. ჯერჯერობით არ არის იქ ესეც საჭირო. ინტენსიური თოვის, ქარისა და ლიპყინულის გამო კვლავ შეზღუდვებია გომბორი ვაზიანი თელავის ავტომაგისტრალზე. გზის ამ მონაკვეთზე მთელი ღამის განმავლობაში საგზაო სამართლოს თანამშრომლები მუშაობდნენ და ტექნიკურ მარილს ყრიდნენ. ვერონას შუამთის მონაკვეთზე ავტომობილებისათვის მოძრაობა დასაშვებია მხოლოდ მოცურების საწინააღმდეგო ჯაჭვების მეშვეობით. უღელტეხილზე კი 2 და მეტი წამყვანი ხიდის მქონე მანქანებისათვის გადაადგილება თავისუფალია. მიუხედავად იმისა, რომ გზაზე ტექნიკური მარილი იყრება, მდგომარეობას ძლიერი ყინვა ართულებს. თელავის საგზაო სამართლო მძღოლებს მოუწოდებს გომბორი ვაზიანი თელავის ავტომაგისტრალზე ზამთრის შესაბამისი საბურავები და გამართული ავტოტრანსპორტით იმოძრაონ. რეჟიმი არის მაღალი განმავლობის მანქანები ზამთრის საბურავებით ავტომობილები და ავტომობილები, რომლებიც აღჭურვილი იქნება მოცურების საწინააღმდეგო ჯაჭვებით. თუ იმდენი თოვლი მოვიდა, რომ გაწმენდა დასჭირდა, მექანიზმები მზადდება და გავწმენდათ მძრობას აჩავკეტოთ. კახეთში უამინდობა კიდევ ერთ კვირას გაგრძელდება. მეტეოროლოგების ინფორმაციით, რეგიონში თოვა განსაკუთრებით 17 დეკემბერს შაბათს გაძლიერდება. შემდგომ დღეებში კი ნალექი შეწდება. 19-დან 21 დეკემბრის ჩათვლით სინოპტიკოსები ჰარის ტემპერატურის მკვეთრ ვარდნასაც ვარაუდობენ. კახეთის ზოგიერთ რეგიონში ტემპერატურა ღამის საათებში შესაძლებელია მინუს 12 გრადუსამდე დაეცეს. 17 ღამეში ისე თოვლია მოსალოდნელი და შედარებით უმეტესად უნალექო ამინც ველოდებით 20-ის ჩათვლით. მაგრამ ცივი ჰაერი დარჩება კახეთის რეგიონში, ყინვები ღამით გაძლიერდება და განსაკუთრებით მოიმატებს ყინვა თქვენთან 19, 20, 21.
საქართველოს მომავალი წლის სახელმწიფო ბიუჯეტი 11 მილიარდ 457 მილიონი ლარია. მთავრობის მიერ შეთავაზებული ბიუჯეტის პროექტი პარლამენტმა უკვე დაამტკიცა. მიმდინარე წლის მსგავსად 2017 წელსაც პრიორიტეტული ჯანდაცვა, განათლება, სოფლის მეურნეობა, ინფრასტრუქტურა და რეგიონების განვითარება იქნება. ბიუჯეტში ასევე გათვალისწინებულია უცხოურ ვალუტაში აღებული სესხების სუბსიდირების თანხაც. რომელ სფეროზე რამდენი ლარი დაიხარჯება და როგორ აფასებენ ცენტრალურ ბიუჯეტს, გურჯანში ვერა იეშვილის სიუჟეტიდან შეიტყობთ. 102.10 წინააღმდეგ პარლამენტმა 2017 წლის სახელმწიფო ბიუჯეტი დაამტკიცა, რომლის თანხაც 11 მილიარდ 457.2 მილიონი ლარია. აქედან ყველაზე მეტი დაფინანსება ჯანდაცვას, განათლებას, სოფლის მეურნეობას, ინფრასტრუქტურასა და რეგიონების განვითარებას მოხმარდება. 243.8 მილიონი ლარით იზრდება ჯანდაცვის სამინისტროს დაფინანსება და 3 მილიარდ 415.8 მილიონ ლარში ადგენს. განათლებისა და მეცნიერების სამინისტროსაც გაეზრდება დაფინანსება 154.8 მილიონი ლარით და სულ 1 მილიარდ 116 მილიონი ლარი იქნება. სოფლის მეურნეობის სამინისტროსთვის გამოყოფილია 258 მილიონი ლარი. რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროსთვის კი 1 მილიარდ 258 მილიონ ლარზე მეტი. გურჯანში გამოკითხული რესპონდენტების უმრავლესობა 2017 წლის ბიუჯეტით უკმაყოფილოა, რადგან ელოდებოდნენ, რომ სოციალური სფერო გახდებოდა პრიორიტეტი და პენსიებიც გაიზრდებოდა. ზოგს კი მიაჩნია, რომ ჯანდაცვის სამინისტროს ახალი რეფორმა საყოველთაო დაზღვევასთან დაკავშირებით საშუალო ფენაზე იქნება მორგებული, რაც მათ სოციალურ მდგომარეობასაც გააუმჯობესებს. არის რიგი მუხლები, რომელიც ალბათ სწორად არის მიღებული, არის რიგი მუხლები, რომ ვფიქრობ, რომ შეიძლებოდა უფრო კორექტირება გაკეთებულიყო. მაგალითად, შეიძლებულიყო, რომ ვინაიდან დღეს სავალუტო კრიზისია და ქვეყანას გაუჭირდა, შეიძლებოდა ჩადებულიყო თუნდაც რაღაცა ნაწილობრივ მაინც იმ სოციალურ ფენაზე პენსიების მომატება. ქვეყანაში ეკონომიკა არ მუშაობს, რა პენსიებზე? ქარხნები უნდა იყოს, რაღაცა უნდა იყოს, რომ ქვეყანას ქონდეს ფული. ეს არის ილუზია, რასაც გვპირდებიან ყოველთვის და ყველა ვიცით არჩევნების წინ, რომ არის რაღაცა 30% განხორციელება. ბიუჯეტი ხა რაღაცის მომატება და გაზდა მე მეეჭვება ერთადერთი, რაცაც ალბათ გააკეთებენ, ეს ჯანდაცვას მიხედონ, რომ უბრალოდ ფიზიკურად ადამიანები გადარჩნენ. რა ვიცი, უფსკრულისკენ მიექანებით შვილო. ო და პენსიონერები, ვისაც პენსია გვაქვს, 180 ლარი არაფერი არ არის, მარტო წამლებში არ არის. ელოდებოდი თუ გაიზრდებოდა? არა, იმიტომ რომ არ დაგვპირებიან. მართლმა გუნდმა როგორი კარგი მიმართულებაც გინდა გამოიტანოს, თუ გინდა ბიუჯეტთან დაკავშირებით, თუ გინდა სხვა საკითხი, მაინც ახლა იმას გონია, რომ რაკი ოპოზიციონერია, რომ უნდა შენიშნა შევიტანო მაინც. აი ამათ ეს ვერ გაუთავისებიათ და აი ეგ არის, რომ აუცილებლად სწორეთ იქნება. საერთოდ გვეუბნებიან, რომ დიდ ყურადღებას მივაქცევთ ნურაფერსო. ბიუჯეტის პროექტი ასევე ითვალისწინებს 65 მილიონი ლარის გამოყოფას ფიზიკურ პირებზე უცხოურ ვალუტაში გაცემული საბანკო სესხების ეროვნულ ვალუტაში გადაყვანის ხელშეწყობისთვის. 2017 წლიდან კი დაგეგმილია თამბაქოს ნაწარმზე და ავტომობილებზე აქციზის გადასახადის გაზრდა. ზოგიერთი საბიუჯეტო ორგანიზაციის გაუქმება, რაც ბიუჯეტის შევსებას დაეხმარება. არის თუ არა პროდუქტზე დატანილ ეტიკეტზე მითითებული ინფორმაცია სანდო, მიუხედავად იმისა, რომ პროდუქტის ეტიკეტირების პროცესი სავალდებულოა და მას საქართველოს კანონმდებლობა განსაზღვრავს, მომხმარებელთა ნაწილი ან არენდობა, ან და ეტიკეტს ყურადღებას არ აქცევს. არის შემთხვევები, როდესაც პროდუქტს ვადა გასული აქვს, თუმცა სავაჭრო ობიექტებში მაინც იყიდება. ზოგჯერ კი ეტიკეტზე ინფორმაცია უცხოურ ენაზეა და მომხმარებლები ვერ კითხულობენ. პროდუქტების ეტიკეტირების საკითხით ეკა თეთრაძე დაინტერესდა. სურსათის ეტიკეტი მომხმარებელს რამდენიმე სახის ინფორმაციას აწვდის, მათ შორის პროდუქტის წონის, ვარგისიანობისა და შემადგენლობის შესახებ. საქართველოს მოქმედი კანონმდებლობით აუცილებელია ეტიკეტზე ეს მონაცემები ქართულ ენაზეც და გამოსაჩენ ადგილზე იყოს დატანილი. თუმცა მომხმარებელთა ნაწილს უჩნდება კითხვა, არის თუ არა სანდო ეტიკეტზე მოცემული ინფორმაცია. მოსახლეობის ნაწილი ფიქრობს, რომ ეტიკეტი პროდუქტის რეალურ შემადგენლობას არ ასახავს. ნაწილი კი ამბობს, რომ ამ კუთხით პრობლემა მოსახლეობის ნაკლებ ინფორმირებულობაც. სანდო არ იქნება თავისი ცხადია, ყველა ეძახს ლუბოს მიაკრავ და გაყიდი. ეგ მაგის ნდობა, გინდაი კითხე, გინდა რა აზრი ხარფი. არ სამყიდულო მათ არ იქნება ბერიდები. ბევრამე სამყიდულო. არც არის საშუალება, მე ვიოლას გავდივარ. ბორშს კიდე ის არ უნდა ეტიკეტი, ბორში რო გაკეთო და სუფი. არ ამგონია რომ შევხედო ხოლმე. არ აქცევთ ყურადღებას შემადგენლობას, ვარგისიანობას? არა, არა. დარწმუნებული ვარ, კარგი უნდა იყოს, რატო უნდა შეიტანო ცუდი. გააჩნია.
მაგალითად გოცხისას ვაქვს ისეთ რაღაც პროდუქტებზე, რაც რაფიკებისაა და დანარჩენი არც არის დროიმდენი. და რამდენად ცანდოა, როგორ ფიქრობთ ეს ინფორმაცია, რაც ზედ არის დატანილი? ან საერთოდ ყველა მართალსაკენ ამბობს, არ ვიცი, ვერ გეტყვით რა. ვადა უფრო სანდოა და დანარჩენი კიდე მაინც და მაინც ხალხი არც არის გარკვეული. მომხმარებელი GS სტრატეგიული კვლევებისა და განვითარების ცენტრის პროექტია, რომელიც არა მარტო სურსაც, არამედ სხვა სახის პროდუქტსაც ამოწმებს. მოქალაქეებს საშუალება აქვთ დარღვეული უფლებების შესახებ ამ საიტს მიმართონ. გარდა ამის, აქ რეგულარულად ქვეყნდება ინფორმაცია მომხმარებელთა უფლებებისა და გამოვლენილი დარღვევების შესახებ. მათ შორისაა სწორედ ეტიკეტირების წესის დარღვევების შემთხვევებიც. მაგალითად, 2016 წლის 3 მაგვისტოს შეძენილ ნატურალური მინერალური წყალი ფლატეს ეტიკეტზე მხოლოდ რამდენიმე წარწერა აღმოჩნდა ქართულ ენაზე. ძირითადი ინფორმაცია კი უცხო ენაზე იყო. 1 აპრილს ნაყიდი ყველის ეტიკეტზე კი მწარმოებელი ქვეყანაც, სულგუნზე კი მწარმოებლის საკონტაქტო ინფორმაცია მითითებული არისო. ეტიკეტირების საკითხზე საუბრობს მომხმარებელთა ფედერაციის თავმჯდომარე მადონა კოიძი. ამბობს, რომ მას შემდეგ, რაც რძის პროდუქტებზე ეტიკეტირების ახალი რეგლამენტი ამოქმედდა, ვითარება ბაზარზე მნიშვნელოვნად გაუმჯობესდა. მისი აზრით, დადებითი შედეგი ექნება ხორცისა და პურის ეტიკეტირების წესის შემოღებასაც. This segment-ში მოწესრიგდა ეტიკეტირება და პროდუქტის შიგთავსი შესაბამისობაშია მოყვანილი. იგივე ხდება დღესდღეობით, დაიწყო ხორცთან მიმართებაში, უფრო სწორად ახალი წრიდან დაიწყება და იგივე იგეგმება პურთან მიმართებაში. ეტაპობრივად ყველა პროდუქტი იქნება მოწესრიგებული. თუ რამდენად შეესაბამება ეტიკეტი და მასზე განთავსებული ინფორმაცია საქართველოს კანონმდებლობით დადგენილ მოთხოვნებს, სურსათის ეროვნულ სააგენტოში ამბობენ, რომ საქართველოს ბაზარზე არსებული პროდუქტი რეგულარულად მოწმდება. სურსათის უბნებლობის სახელმწიფო კონტროლის, კერძოდ მონიტორინგის ფარგლებში, სურსათის ეროვნული სააგენტოს უფლებამოსილი მოხელეების მიერ ხორციელდება ადგილობრივ ბაზარზე განთავსებული სურსათის ეტიკეტირების წესის შემოწმება, რამდენად შეესაბამება ეტიკეტი და მასზე განთავსებული ინფორმაცია საქართველოს კანონმდებლობით დადგენილ მოთხოვნებს და დარღვევის შემთხვევაში ბიზნეს ოპერატორი ჯარიმდება კანონმდებლობის შესაბამისად. სურსათის ეტიკეტირების წესის დარღვევა 400 ლარით, ერთი წლის განმავლობაში განმეორებითი შემთხვევა კი 1200 ლარით ჯარიმდება. აწარმოეს საქართველოში და მიკრო და მცირე მეწარმეობის ხელშეწყობის პროგრამები 2017 წელსაც გაგრძელდება. თუ აქამდე მცირე და საშუალო ბიზნესის ხელშეწყობის მიზნით ცეცხები დოლარში, ევროსა და ლარში გაიცემოდა, ახალი წლიდან იგი მხოლოდ ეროვნულ ვალუტაში გაიცემა. შეგახსენებთ, რომ მიკრო და მცირე მეწარმეობის ხელშეწყობის პროგრამა რეგიონებში ხორციელდება და გრანტები ბიზნესის წარმოწყების ან არსებულის გაფართოების მიზნით გაიცემა. გურჯაანის მუნიციპალიტეტი 40 სტუდენტს დააჯილდოებს. ბიუჯეტიდან გამოყოფილი 20000 ლარი იმ სტუდენტებზე გადანაწილდება, რომლებმაც ერთიან ეროვნულ გამოცდებზე საუკეთესო ქულები მიიღეს და პირველი კურსის სტუდენტები გახდნენ. საბუთების მიღება უკვე დაწყებულია და ის 29 დეკემბრამდე გაგრძელდება. შეგახსენებთ, რომ გამგეობამ 2016 წლის ბიუჯეტიდან სტუდენტების დაფინანსებისთვის 50000 ლარი გამოყო. გურჯაანის მუნიციპალიტეტი დააჯილდოებს ეროვნულ გამოცდებზე მიღებული შედეგების მიხედვით საუკეთესო შედეგების მქონე სტუდენტებს. განცხადებების მიღება ის ბოლოვადა არის 28 დეკემბერი, ხოლო შემდეგ უკვე იქ გამოვლენილი იქნება 40 საუკეთესო ქულების მქონე სტუდენტი და ისინი იქნებიან დაჯილდოებული 500 ლარიანი ჯილდოთი. კახეთში სეზონური გრიპის რაოდენობა მიმატა, ამბულატორიებში პაციენტების მიმართვიანობაც გაიზარდა. როგორია ოფიციალური სტატისტიკა და რა სიფრთხილე მართებს მოსახლეობას იმისათვის, რომ გრიპი თავიდან აიცილოს? თელავიდან დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრის კახეთის განყოფილების უფროსი ნელი ხიზანიშვილი გვერთვება. ქალბატონ ნელი, დიდი მადლობა, რომ ჩვენს გადაცემაში მონაწილეობთ. ჩვენი ინფორმაციით, გრიპის ვირუსის გამო თელავის მე-5 საჯარო სკოლაში სწავლა 3 დღით შეწყდა, ასეთი ვითარება სხვა საჯარო სკოლებსა და საბავშვო ბაღებშიც ხომ არ არის და როგორია ოფიციალური სტატისტიკა კახეთში, რა ვირუსია გავრცელებული? მოგახსენებთ,
ამე ინფორმაცია თელავის მეხუთე საჯარო სკოლის შესახებ სამწუხარო არ მაქვს და შემიძლია ეს დავგადავალ ზუსტო ინფორმაცია, თუმცა მე შეიძლება მოგცეთ მთლიანად კახეთის რეგიონში არსებული ეპიციტუაციის შესახებ, ზედა სასუნთქი გზების და საერთო სასუნთქი გზების დაავადებების, ინფექციების და მათ შორის გრიპის შესახებ. მოგეხსენებათ, რომ დაავადებათა კონტროლის ცენტრი ყოველწლიურად ყოველი მიმდინარე წლის მე-40 კვირიდან იწყებს აქტიურ ზედამხედველობას ამ დაავადებების შესახებ და ეს გრძელდება მომდევნო წლის მე-20 კვირის ჩათვლით. ანუ ყოველკვირეულად ჩვენ ნებისმიერი ყველა სამედიცინო დაწესებულებიდან და ყველა სოფლის ექიმიდან მოგროვილი ინფორმაციის საფუძველზე ჩვენ ყოველი კვირის ორშაბათს გვაქვს კრებითი ინფორმაცია ამ დაავადებების შესახებ, მისი მიმდინარეობის შესახებ და ამ ინფორმაციას ჩვენ ვაწვით დაავადებათა კონტროლის ცენტრში. ორი სახის ინფორმაციას ვაგროვებთ. ეს არის შედარებით მსუბუქი შემთხვევების შესახებ, რომელსაც ჩვენ ილს ვეძახით და ეს არის ამბულატორული შემთხვევები, ანუ იმ პაციენტების შესახებ, რომლებიც ბინაზე მკურნალობენ და ეს არის ინფორმაცია შედარებით რთული შემთხვევების შესახებ, ეს არის სარი, რომლებიც მოხდნენ და საავადმყოფოში და არიან ჰოსპიტალიზირებული. ანუ ამბულატორული ვიზიტების რაოდენობა კახეთის რეგიონში არის 6579. აქედან გრიპის, ეს ყველა ვიზეზით მისული პაციენტების რაოდენობა ექიმთან. აქედან სასუნთქი გზების ინფექციების და მათ შორის გრიპის მიზეზით მისული პაციენტების რაოდენობა არის 923 კახეთის რეგიონში. 2015 წლის შესაბამის 50-ე კვირაში ეს ვიზიტების რაოდენობა იყო 6506, ანუ მთლიანად ვიზიტების რაოდენობა 6579 და 6506 დაახლოებით ერთი და იგივე, თუმცა 923-ა ამ გრიპის მიზეზით მისულ პაციენტების რაოდენობა, რომელიც შარშან იყო 710, ანუ ეს მაინც გაცილებით მაღალია. ინციდენტობის მაჩვენებელი მიმდინარე 1050-ე კვირაზე იყო 1700, ხოლო მიმდინარე გასული წლის შესაბამის პერიოდში ეს იყო 1300, ანუ ესეც არის შედარებით მაღალი. 923 შემთხვევიდან დიახ, ყველაზე მეტი შემთხვევები არის თელავში, ეგ არის 400 შემთხვევა, შემდეგ მოსდევს გურჯაანი 193, შემდეგ სიმაღლე, ანუ დანარჩენი რაიონი შედარებით ცივი. ქალბატონელი, რა სიმპტომები აღენიშნებათ პაციენტებს? სიმპტომები შესაბამისად არის ტემპერატურის მომატება 38 და ზევით და შესაბამისად ყელის ტკივილი, თავის ტკივილი, ოფლიანობა, ცხვირიდან ჩამონადენი, ცხვირის ზედა სასუნთქი გზებიდან დამახასიათებელი სიმპტომები, რინიტი და ასე შემდეგ. და ნუ შესაბამისად კუნთების ტკივილი, დამტრეულობა, საერთო სისუსტე და ასე შემდეგ. ნებისმიერი ესეთი სიმპტომები შეიძლება იყოს. უმეტესად რა ჯგუფია გრიპის მაღალი რისკის ქვეშ, რომელთაც ადვილად შეიძლება შეხვდეთ ვირუსი? განსაკუთრებით ის ადამიანები, ვისაც აქვს ბავშვები და ქრონიკული დაავადების მქონე პაციენტები, როგორც არის გულის უკმარისობით პაციენტები, დიაბეტით პაციენტები და ნებისმიერი სხვა ქრონიკული დაავადების მქონე პაციენტები. რაც შეეხება ახლა მძიმე შემთხვევების რაოდენობას, ჩვენ SARS ვეძახით, თლიანად კახეთის რეგიონში მიმდინარე კვირას ჰოსპიტალიზირებულია 820 პაციენტი ყველა მიზეზით, მათ შორის გრიპის და სხვა სასუნთქი გზების ინფექციების პნევმონიით და ასე შემდეგ 120 პაციენტი არის ჰოსპიტალიზირებული. წინა შესაბამის პერიოდში ეს იყო შესაბამისად 2015 წლის 50-ე კვირაზე ეს იყო 693-დან 80 ჰოსპიტალიზირებული ამ მიზეზით, ანუ მაინც მომატებულია. ქავოტონელი, თქვენ მიერ მოყვანილი სტატისტიკით, როგორც მძიმე ასევე მსუბუქი გრიპის შემთხვევები შარშან ამ დროსთან შედარებით გაზრდილია, რას უკავშირებთ თქვენ მატებას? პირველ რიგში მინდა აღნიშნო, რომ ეს არ არის საგანგაშო მაჩვენებელი, ეს არ ცილდება ეპიდემიურ ზღვარს და აბსოლუტურად ჯდება სეზონურ მატებაში. ან მოგეხსენებათ, რომ ყველა წლის დეკემბერი, იანვრის და თებერვლის თვეში ეს სეზონური მატება გვაქვს, რომელიც დაშვებული ეპიდემიური ზღვარია და ნამდვილად ეს შემთხვევების ეს რაოდენობა არ ცილდება დაშვებულ ეპიდემიურ ზღვარს. თუმცა იმის მიხედვით, როგორია ზამთარი, როგორია ტემპერატურის მატება, გვაქვს ხოლმე ეს გარკვეული ცვლილებები. შარშან მაგალითად უფრო მეტი დაავადებების ყველაზე დიდი პიკი ჰქონდა იანვრის ბოლოს, თებერვლის დასაწყისში, თუმცა წელს ეს შედარებით მატება უფრო მეტად ადრე დაიწყო და ეს მე ვფიქრობ, რომ ეს არის დაკავშირებული ამინდის ცვალებადობასთან. მოგეხსენება, წელს ამ ზამთარი ძალიან მალე დაიწყო, უკვე ოქტომბერში ჰქონდა თოვლი, ეხლაც მიმდინარე შემდეგ იყო ყინვა და ალბათ დაკავშირებულია ეს შესაბამის სეზონურ კლიმატურ ცვლილებებთან.
Рас урчевот мосахлеобас, рогор шеецадон, ром гада урчнен сезонур грипс, та азеве, чандатуи сам министрос информацией, саджарос колепса да сабавшо багабши, ту мосцолета 40% арестраба, та цесебулеба сами трис камелобаши икетеба, ткоен урчевот мшоблепс, ром шулеби арга ушуан ту грипис мсубуки гамолинеба майнц агенишнебат. Я хотел бы, да, радкам, да, иметь там ромейсарис, метод, могут сняли бы контактуры, где-то когда диссестава, да, а какие там гамом динаре, не бы смели контакты, то как могут сняли бы там школа, что залем, чьи-то контакты, арен, бабушка берет манетан, да, и сидят с ромар гарту, то есть, да, да, джоби, ару, бабушка рома социальничная, бабушка сидит, когда симптомы громит, там, а хотя тебе лям, да, да, и с арикнас, гаша будет школа, чем-то лучше, чем дегис гахте, да, инфекции, сварус, да, на чем не бы сядут. Да, радкам, да, асет, рекомендация, созвет, ромут, процент. Мы делаем, рекомендации, когда Да, гуенебули, а раз одесарарис, тумца, олазик аргехомеру, а нроца айтребюка, да, сулихарим сезон, зачем грипи, а ваше хлебада. Да, гуенебули, то лука шеку, да, мере, ука фактура, да, зри, абсолютно. Да, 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 не зачем троши, ука, а зри, ага, абсолютно. А мы там олазе эффект уя, видри грипис периоди, да, айтреба сезон, ма нам дай посад слиру, наклебиш, вицкуйком. Тумца, чуенга, джанда, сам министрос, инициативы, упасотик на ацели из контингента, мы могли бы сказать, что это мет риски, мы коне, а что риск, и обавшу бы диабет, и они бы, а что риск, о диализе, опи, пациентები, რომელიც თითქმის ყველა იყო აცრილი, ყოველ შემთხვევაში თუ რამე განსაკუთრებული წინააღმდეგ ჩვენება არ ჰქონდათ, მათთვის ყველასთვის იყო უფასო ვაქცინა გამოყოფილი, ასევე სამედიცინო პერსონალისაც, რომელიც ასევე რისკის ჯგუფს წარმოადგენს. Кавотонели, диди мадлоба информации с мотцов деби седам нишнолованы рекомендации обистую стелавидам гортуэба да давады бата контролиста сазуга добрый уйджам талобис аэронули центрис кахетис ганкопилаби супроси нели хизанишули. Параспорт из Куреули сачуенебели шеджибри телавши гонизеба сакартуолос аэронули параолимпиори комитетис организабит гаймартам. Шеджибреба стролис бильярдиста цолчими сахеобебши чатарда турнирши мунацилауба ICF-ис сабцелу миссияши дачрылма самхедро мосам сахуребма да кахетис регионши мцхоребма шезгудули шезадзлаблобис мконе пиребма мигэс. Камарджобулеби медлеби да пасияни сачукреби да джилдовдунен гонизебис организаторе билгнен сакартуолос спортиса да ахлгаздоби сакмета самминистро საქართველოს ეროვნული პარაოლიმპიური კომიტეტი და კახეთის რეგიონის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა ინტეგრაციის ცენტრი. Ეროვნულ ღონისძიებაში იღებენ მონაწილეობას თავდაცვის სამინისტროს საქართველოს სახელით მისიაში დაჭრილი სამხედროები, ასევე კახეთში მცხოვრები შეზღუდული შესაძლებლობის კომიტეტები. გამარჯვებულები დაჯილდოვდებიან შესაბამისი პრიზებით, რომელსაც საქართველოს ეროვნული პარაოლიმპიური კომიტეტი გადასცემს. საქართველოს სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტრომ და საქართველოს ეროვნული პარაოლიმპიური კომიტეტმა აქტიურად დაიწყეს დეკემბრის თვე შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა საერთაშორისო დღესადმირული ღონისძიებები. არის სამი სახეობის ღონისძიება გამართება თელავში, თელავის მერე გვაქვს ქუთაისში ღონისძიება და გვაქვს ბათუმში ღონისძიება. ეს პროგრამა საშუალებას აძლევს მათ მაქსიმალურად მოახდინონ თავიანთი თავის რეაბილიტაცია, რეალიზაცია. ეს აგრეთვე არის გარკვეულწილად სოლიდარობის გამოცხადება.
გამოშვებას რეგიონს გარეთ განვითარებული მოვლენებით განვაგრძობთ. ეროვნული და რეგიონალური უსაფრთხოების საკითხებზე პრეზიდენტის სასახლეში სტრატეგიული დისკუსია გაიმართა, რომლის ძირითადი თემები საქართველოს ნატოში ინტეგრაციის პროცესი, შავი ზღვის აუზის ქვეყნების უსაფრთხოებისათვის საქართველოს როლი და ევროატლანტიკური სივრცის წინაშე არსებული გამოწვევები იყო. გიორგი მარგველაშვილმა საქართველოს ნატოში ინტეგრაციის მნიშვნელობაზე ისაუბრა. მისი თქმით, გაერთიანებაში გაწევრიანება რეგიონში სიმშვიდეს, უსაფრთხოებასა და სტაბილურობას ნიშნავს. ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოების უზრუნველყოფის საბოლოო მიზანი ნატოს წევრად გახდომა არის. აქაც ჩვენ ლოგიკურად ხედავთ, რომ ჩვენ ვიქნებით ერთიან სივრცეში იმ ქვეყნებთან, ვინც იზიარებენ საერთო ღირებულებებს და ამავე დროს ვიქნებით ყველაზე დაცული და ყველაზე ეფექტური თავდაცვის და უსაფრთხოების კოლგის ნაწილი. საქართველო არის ზუსტად იმ ადგილას, სადაც წდება მთლიანი ჩავის ზღვის რეგიონის უსაფრთხოების კვეთი. საქართველო არის კარიბჭე და საქართველოს მონაწილეობა ჩავის ზღვის ნებისმიერი უსაფრთხოების ფორმატის შექმნაში არის კრიტიკული და მნიშვნელოვანი. ევროპული და ევროატლანტიკური უსაფრთხოების ახალი რეალობა, რომელზეც დღეს საუბარი მიდის, არის სწორედ ის ფაქტორი, რომ რუსეთი გახდა ძალისმიერი აგრესიული ძალა, რომელიც ცდილობს ძალით და სხვადასხვა კომბინაციით, ჰიბრიდული გამოწვევებით შეცვალოს ევროპული უსაფრთხოება, შეცვალოს საზღვრები ევროპაში. აქედან გამომდინარე, ეს იქნება ერთ-ერთი მთავარი თემა და ჩვენ და საბედნიეროდ საქართველოს შავი ზღვის უსაფრთხოება მოხდა ამ დღის წესრიგის ცენტრში. საქართველოს პრემიერ-მინისტრი ლარის გაუფასურების საკითხზე ოპონენტების განცხადებებს წმინდა წყლის პოლიტიკურ სპეკულაციებს უწოდებს. პრემიერის განმარტებით, მიუხედავად იმისა, რომ 2012 წლის შემდეგ ლარი 60-65%-ით არის გაუფასურებული, საქართველოს მომავალი ეკონომიკური განვითარების კარგი შესაძლებლობები აქვს. რა თქმა უნდა, ვერ ვიქნებით დამოუკიდებელი სხვა პროცესებისგან, მაგრამ ერთი რამე შეგვიძლია ვთქვათ. თუ ჩვენს რეგიონში, ანუ იმ გეოგრაფიულ არეალში, სადაც საქართველო იმყოფება, იქნება მაღალი განვითარების დინამიკა, საქართველოს ექნება კიდევ უფრო მაღალი განვითარების მაჩვენებლები. თუ ჩვენს რეგიონში იქნება არასახარბიელო ეკონომიკური ვითარება, ჩვენ მაინც გვექნება უკეთესი მაჩვენებლები გამომდინარე ყველა იმ ნაბიჯიდან, რომელსაც ჩვენ დგამთ. რა თქმა უნდა, ჩვენ გვესმის მოსახლეობის წინაშე არსებული პრობლემები და გვესმის ყველაზე უკეთ სხვათა შორის და ძალიან ადვილია ასეთ დროს პოლიტიკური ქულების დაწერა ჩვენი ოპონენტების მხრიდან, მაგრამ მე მინდა ვთქვა, რომ ეს ვითარება აუცილებლად შეიცვლება. საქართველოს თავდაცვის მინისტრის პირველმა მოადგილემ ლელა ჩიქოვანმა ნატოს საქართველოს წვრთნისა და შეფასების ერთობლივი ცენტრის მრჩეველთა ჯგუფის წევრი კაპიტანი ჯეიმს ბრეკლი გენერალ ყვინიტაძის სახელობის უწყებრივი მედლით დააჯილდოვა. ბრიტანელ ოფიცერს ჯილდო საქართველოსა და ნატოს შორის სამხედრო თანამშრომლობის განვითარების საქმეში შეტანილი წვლილისთვის გადაეცა. კაპიტანი ჯეიმს ბრეკლი საქართველოში 2016 წლის ივნისში ჩამოვიდა. ამოსვლის დღიდანვე ჩაერთო ნატო საქართველოს ერთობლივი სასწავლო ცენტრის აღშენებლობის საქმეში და უდიდესი წვლილი შეიტანა საქართველოს თავდაცვის უნარიანობის ამაღლების საქმეში. ნატო საქართველოს წვრთნისა და შეფასების ერთობლივი ცენტრში 6 თვის განმავლობაში მუშაობდი. საბრძოლო მომზადებაში დავეხმარე JTEC-ში ჩართულ ქართულ სამხედრო დანაყოფს. ეს იყო მართლაც აღმაფრთოვანებელი გარემო. საინტერესო 6 თვე. ბევრი რამ გავიგე ქართველებისა და მათი სამხედრო შესაძლებლობების შესახებ. პირველად ვიმუშავე ნატოს ეგიდით. ეს იყო ფანტასტიკური გამოცდილება. არ ველოდი ასეთ მაღალ შეფასებას, ასეთ ჯილდოს. ეს დიდი პრივილეგია და პატივია ჩემთვის. დიდი მადლობა ქართულ მხარეს. შინაგან საქმეთა სამინისტროს საპატრულო პოლიციის დეპარტამენტს მიგრაციის საერთაშორისო ორგანიზაციამ ევროკავშირის მიერ დაფინანსებული პროექტის ფარგლებში სამგზავრო დოკუმენტების ინსპექტირებისთვის თანამედროვე აღჭურვილობა გადასცა. Foster and Freeman-ის ფირმის დანადგარები ქვეყნის 10 სასაზღვრო გამტარ პუნქტზე არსებულ ლაბორატორიებში განთავსდება. მათი საშუალებით სამგზავრო დოკუმენტების მეორადი სიღრმისეული შესწავლა განხორციელდება. აღნიშნული ტექნიკის გამოყენების მიზნით საპატრულო პოლიციის დეპარტამენტის თანამშრომლებს
სტუდენტებს ორდღიანი სწავლება ჩაუტარდათ, რომელსაც ბრიტანელი ექსპერტი უძღვებოდა. ფედერაციის საერთაშორისო ორგანიზაციის დახმარებით გადმოგვეცა ბრიტანული კომპანია ფოსტერ ენდ ფრიმენის 10 დანადგარი. ეს არის მეორე დისკონტირების აპარატი, რომელიც უფრო ეფექტურს გახდა ჩვენს მუშაობას საზღვარზე უკანონო მიგრაციის გამოვლენის მიზნით. გამოშვებას უცხოეთის ახალი ამბებით განვაგრძობთ. რუსეთის პრეზიდენტი ვლადიმერ პუტინი ჟურნალმა Forbes-მა მსოფლიოს ყველაზე გავლენიან ადამიანად უკვე მეოთხე დაასახელა ჟურნალში. ასევე დარწმუნებულები არიან, რომ პუტინის გავლენა კიდევ უფრო გაიზრდება, როდესაც დონალდ ტრამპი თეთრ სახლში თავის ადგილს დაიკავებს. Forbes-ის რეიტინგში მეორე ადგილს დონალდ ტრამპი იკავებს. ამერიკის შეერთებული შტატების ამჟამინდელი პრეზიდენტი კი 58 ადგილზეა. მესამე ადგილი გერმანიის კანცლერს ანგელა მერკელს უკავია. შემდეგ მოდიან ჩინეთის ლიდერი იმპინი და რომის პაპი ფრანცისკე. სირიის ქალაქ ალეპოში მიამბოხეთა და მშვიდობიან მოსახლეთა ევაკუაცია ვერ განხორციელდა. ქალაქში სამთავრობო ძალებსა და მიამბოხეებს შორის ინტენსიური ბრძოლები განახლდა. BBC-ს ინფორმაციით, სამთავრობო ძალები მძიმე არტილერიას იყენებენ, ასევე განახლდა ავიადარტყმებით. თურქეთისა და რუსეთის შუამავლობით მიღწეული შეთანხმების მიხედვით ქალაქიდან ევაკუაცია დილის 5 საათზე უნდა დაწყებულიყო, თუმცა მთავრობამ მიამბოხეებს ევაკუაციამდე მოთხოვნები წაუყენა. ასადის რეჟიმი მიამბოხეების მიერ ალყაში მოქცეული ჯარისკაცების გათავისუფლებას ითხოვს. ახლა კი საინტერესო ამბები, რომელიც პალიტრა TV-მ გავრცელა. დღეს ისე როგორც არასდროს ადამიანებს აქვთ სურვილი შეიძინონ ახალი ადგილობრივი და ეკოლოგიური საკვები, გენეტიკურად შეცვლილი ორგანიზმებისა და დაბინძურებული გარემოს ხანაში ყველა ვცდილობთ, რომ ჩვენი საკვების მაქსიმალურ უნებლობაში დავწუნდეთ, რომ აღარაფერი ვთქვათ მისგან სარგებლობის მიღებაზე. ეს ყველაფერი ბრაზილიაში არსებულმა სუპერმარკეტების ქსელმა გაითვალისწინა და პროდუქტები დახლზე მომზადებულ ნიადაგზე ფესვებიანად განათავსა. ამ ჟესტმა მომხმარებელი თავიდან დააბნია, შემდეგ კი პროდუქტის მიმართ ნდობა გაუჩინა. ადამიანები ისეთი მონდომებით არჩევდნენ ბოსტნეულს, თითქოს საკუთარ ბაღში იყვნენ. როგორც ჩატარებულმა კვლევამ ცხადყო, 10-დან 8 ადამიანს მობილური ტელეფონი საწოლთან ახლოს უდევს და დაახლოებით 9 საერთოდაც მას მაღვიძარის სახით იყენებს. თუმცა ექსპერტები შეშფოთებულები არიან იმ ეფექტით, რასაც ჩვენზე ახდენს მობილური ტელეფონი. გარდა იმისა, რომ მისი გამოსხივება უშუალოდ მოქმედებს თავის ტვინზე და ზოგადად ჯანმრთელობაზე, განსაკუთრებით მაშინ, როცა გძინავს, ასევე იწვევს შფოთვისა და ფორიაქის მდგომარეობას და გვაიძულებს დაძინებამდე უამრავ რამეზე ვიფიქროთ. ახლა დღის სხვა ამბები. მის სამხრეთ იტალიის ტიტულის მფლობელი ქართველი საოპერო მომღერალი სოფი კობერიძე გახდა. მომღერლის კარიერასთან ერთად ახალგაზრდა შემსრულებელი ფსიქოლოგიის ფაკულტეტზე სწავლობს. სოფი ამჟამად იტალიაში ცხოვრობს. როგორც თავად ამბობს, საოპერო მომღერლის კარიერა თბილისის კონსერვატორიაში უწინასწარმეტყველეს, თუმცა წარმატების მიუხედავად გულისწყდება, რომ საქართველოში არ იცნობენ. ვენდელა სტადიონზე მოყვარულთა თასი 2016-ის ფინალური მატჩი გაიმართა, სადაც ერთმანეთს ჩემპიონატის ფინალური ეტაპის გამარჯვებული გუნდები წისქვილი და სეუ დაუპირისპირდნენ. ბრძოლა თასის მფლობელის ტიტულისათვის სეუს გამარჯვებით ანგარიშით 2-0 დამთავრდა. გამარჯვებული გუნდი და ფინალისტი საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის გენერალურმა მდივანმა და სამოყვარულო ფეხბურთის ასოციაციის პრეზიდენტმა დააჯილდოვეს. ახლა ტელეკომპანია გურჯაანიდან შეიტყვეთ, თუ როგორი ამინდი გელითხვალ.
ახალი ამბები მე ნინო სამნიაშვილი მაგაგაცანი და გამშვიდობებით ორ შაბათამდე შეგახსენებთ თემ ტელეკომპანია გურჯაანის ახალი ამბების გადმოვრებით ნახვა ხვალ დილის 10:00-ზე შეგეძლებათ გარდა ამისა ტელეკომპანია გურჯაანის გადაცემები და სიუჟეტები შეგიძლიათ ნახოთ ჩვენ საიტზე gurjani.tv.com ასევე Facebook-ის გვერდზე მოგძებნეთ ტელეკომპანია გურჯაანი და გუყურეთ სერქნეძე მაგდისაცა და მაი ვიდეოზე ნახვამდის.